ხორეპი, ხორეპი, ქათმეპი. Ազմինետան արჩენი რა არის? Საჭმელი ოჯახს. Իթի լվազ տոմե ուտո ա սուրս սուր չվենի քիքի սերսե արի բիջի մոսկովշիա մուշաոբս մանկանի Aha, ერთი ცალკე ცხოვრობს, ორი ბიჭი მაქვს, საღრირო იყოს. Ძალიან კარგი, არსად არ მიდიან. ცოდო არა ვარ, მომარდო ვარ. სულ ჩემი გისერზეა. ბიჭი რომ აქ იყოს, ძალიან კარგია. ორი ცხოვრო ხა ერთი ხბო, ორი ღორი და 10 ბატკანი და ისა, ცხო. ავდექი 600-ზე ეხლა. Zapkurşi kutsi. Ekla eksatsi. Ekla iramden isat ya trokhebi movida gire gide muşauba. Midi da gaha gita ratski. Tasvene var ya. Ho, tasvene bara mak. Nakhe ratkeşi var. Çuçki ane bi var. Abba. Vay da ne. Arapiri, ma mardu tba aris ekhla. Tbas periodshi tu aris isa tevzi, ki patono midian tu ara. Aka mardu skola aris ro mushaoben tsesrikshi midian da modian. Aha. Sashpalo skola. Ise isara. Ise mushaoba ara. Zapkuli როცა იწება და იქაც რუსეთში იწება გზებზე და ეს მშენებლობაზე მუშაობა. Zapkulobis მიდიან და შემოდგომისკენ ახლა ნოემბერში დეკემბერში უკვე ბრუნდებიან უკან იმის გამო რომ უკვე თოვლია იქიც და მუშაობაც არ იქნება. Იმის გამო მიდიან მთავარი მიზეზი ისაა რომ სოფელში ანუ რო დარჩენ სოფელში სახს ვერ დაიკავებენ. Ანუ თავიდან რო გადიან, მე მგონი ყველა გადის მშენებლობაზე, ან გზის გაკეთებაზე, მე რო ფული ჩნდება, რას ფულს შრომობენ, ფული აქვთ, ყიდულობენ მანქანას, გროზავიკებს და მაღაზიებს მუშაობენ. კაცები რო გადიან საზღვარგარეთ, ძირითადი სამუშაო, რასაც რჩება სოფელში, რასაც ანუ დაკავშირებულია სოფლის მეურნეობასთან, ძროხებთან და რაღაც რაღაცებთან, იმის გამო რომ არანაირი ანუ არავინ რჩება სოფელში, კაცები და მარტო ქალებზეა და მარტო ქალები უნდა გააკეთონ ეგ ყველა საქმე და თუ ვერ გააკეთებენ, ახაც ვერ დარჩებიან ეგ ისა რომ ეგრე იკავებენ თავს რა. Ეგა, აჰა, ძროხას მო ჩემი. აი ეს დაგარგული მოვიდა, ეს დაგარგული. აჰა, ეს მოვიდა. ეგ არ გაიკარგა, ეგ ძროხა მოვიდა. ეს მოვიდა.